ბოლო დასკვნამდე. კი ბატონო, დიდი მადლობა, იმედი ახლა ცოტა დრო მომეწერა. ველოდე ამდენ ხანს მოვიდა ეს დრო, მიხარია ძალიან. საერთოდ ამომრჩეველს კანდიდატთან რა შეიძლება აკავშირებდეს და რატომ შეიძლება აკეთებდეს არჩევანს კონკრეტული კანდიდატის სასარგებლოდ? აი პირველი მაგალითად მიაჩნია ის ქარიზმულ ლიდერად. ლამაზია, მაღალია, კარგი ვარცხნილობა აქვს, ეკრანზე კარგად ჩანს, რაღაცით გავს მეორე მაღალს და ამიტომ შეიძლება აძლევ მას ხმას და გონია რომ ის თავის აი ამ ქარიზმული თვისებებით შეცვლის რაღაცას. შეიძლება კლიენტელისტური ინტერესი ქონდეს, ანუ რაღაცა მოგებას ელოდე კონკრეტული კონკრეტული კანდიდატის ხარდაჭერის გარდა. ეს შეიძლება მოგება იყოს ცხვარი და 20 ლიტრიანი, ან მოგება იყოს ტენდერში გამარჯვება, რაღაცა თანამდებობის მიღება. შეიძლება იდეოლოგია რა თუ ჭერდება. აი მე გახლავთ ადამიანი რომელსაც მეუბნება და რომ ყავდეს, არც ვინმესთან რომელიმე კანდიდატთან კლიენტელისტური ინტერესი არ მაკავშირებს და რაღაცას მოგებას არ ველი და არც მით უმეტეს ახლა სამწუხაროდ სოციალისტები ჯერ არ არიან საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში წარმოდგენილი, არც ეკონომისტები და ამის დროც მოვა ალბათ ოდესმე და მე სიამოვნებით გავაკეთებ არჩევანს. ჩემ არჩევანს განაპირობებს მოცემული რეალობა და არსებული რეალობა. მე ვხედავ თქვათ ერთი გუნდი მე არ მესმის, აი სიყალბეთ მეჩვენება ეს რომ აი რატო უნდა ვცემდე პატივს პიროვნულად გასაგებია, მაგრამ როგორც პოლიტიკოს ზალ უდუმაშოს. რატომ უნდა ვცემდე პატივს ადამიანი რომელიც ჩემთვის ასოცირდება რუპორთან. იმ სისტემის რუპორი იყო რომელიც ჩაგრავდა ადამიანებს ანადგურებდა მიწასთან ასწორებდა ათას უბედურებას თესავდა ამ ქვეყანაში მარტო რუსთაველის მაგალითად ან რატომ უნდა ვცემე პატივი იმას რა ქვია ელენე ხოშტარიას როგორც პოლიტიკოს რომელიც ამდენი ხანი ასეთ მაღალ თანამდებობებზე იყო და შესანიშნავად გძნობდა იქ თავს და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებით არ ინტერესდებოდა არა როგორ გეკადრებათ როგორ გეკადრებათ ერთი წუთი ტრამაცადე და არა ძალიან არა ძალიან ისე დისკუსიით რა არა გეხვეწებით და ამას მე აკეთებდი მაგ პირს. მე ვიმოდიში, ეს არის ტყუილი, რა თქმა უნდა. მე ვიზა ლიბერალიზაცია და ასე შემდეგ, როგორ ვფიქრობთ, ერთ წელიწადში ხარდა თქვენ თქვენი საქმე და მე დავასრულებ, მინდა რომ დავასრულებინოთ, იმიტომ რომ დიდი მე ჩემი აზრი დამასრულებინოთ ძალიან. ბატონ ირაკლისაც არის სიამოვნა, ჩემი ნაცქვამი დარწმუნებული ვარ, მაგრამ არ უყვირია და არ შეუწყვეტია ჩემთვის. ყველა სტუმარს მიცემს საშუალებას, რომ ლევანს უყვარს. მე იმ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც City Park-ი შემოიყვანეს ამ ქალაქში და იმ ხელისუფლების ხარდაჭერებს და მის გუნჩი მყოფ ადამიანებს რომლებიც ნასამართლები არიან იმისთვის და ეს სასამართლო გადაწყვეტილება რომ გაძარცვეს ამ ქალაქის ბიუჯეტი და თავის პარტიულ აქტივს დაურიგეს მე ამ გუნდის წარმომადგენელს ვერ დაუჭერ მხარს ავრცემ პატივს და მიმაჩნია რომ ამ ქვეყნისთვის მაინც და მაინც კარგი არ გაუკეთებიათ ესა ჩემი აზრი და მაცადეთ ამ აზრის გამოთქვა მაგრამ ეხლა ვერც კახიკალაძეს დაუჭერ მხარს აი მე და ბატონი ბენოს ინტერესები ღირებულებები განსხვავდება ერთმანეთისგან ხო ბატონ ბენოს გონია რომ აი ენერგეტიკა რადგან აყვავდა და რაღაცა რიცხვებში და რა ციფრებში რაღაც ცვლილებები მოხდა ეს აშენდა და კარგად გავხდით და შესანიშნავად გძნობთ თავს მაგრამ ალბათ მე ბევრისგან განსხვავებით საქართველოს რეგიონებში მოგზაურობის გამოცდილება მაქვს ეს მე ხშირად მიტყვავს მე ვარ სვანეთში ნამყოფი ადამიანები ცხოვრობენ ყოველდღიურად ჩაძვირვის საფრთხეში არ იქნებით იმ ადგილებში ნამყოფი სადაც ადამიანები იძირებიან საფლავებს უძირავენ სახლებს უძირავენ გამოსახლებას უპირებენ და არაფერს არ ეკითხებიან მათ. მაგალითად, ჩუახევის რაიონში ვარ ნამყოფი მე იმ ადამიანებთან, რომლებსაც ჯერ წყალი ჩაუკეტეს, იმიტომ რომ იქ დერივაციული ჰესი ააშენებინათ და ვერ ააშენეს ნორმალურად. ჩამოიქცა ის ის რა ქვია, ჰესის გვირაბი და დაიტბორა მერე ჯერ გამშრალი და უდაბნოდ გადაქცეული ადგილები. ბახში ვინმე თუ არის ნამყოფი ჩამოქცეული და განადგურებული ჰესი, აგერ დარიალის ხეობაში 11 ადამიანი ჩატანილი მიწაში. ვინმე მაგო ამაზე პასუხი, ან დაპირება სტიქიური უბედურება ცოტა ეხა სტიქიური უბედურებები მთელ სოფლიოში ხდება გასაგებია კალაძის რამე დანაშაულია ეს არის ეს არის დორაკის მყინვარი მოწყდა და 11 ადამიანი მათ შორის კიპასხველი ადამიანები დაიღუპა რაღაცა ცოტა სერიოზული არგუმენტები კი ბატონო თქვენ ეხა ის ბერლინის ჰერტა ვერ გაგირჩევიათ ბარსელონასგან და სერიოზულობაზე მე ნუ დამალაპარაკებით რა დავას კორექტულად ვამბობ მე ყველაფერს და მე მიმაჩნია რომ ამ ქვეყანაში ეკოლოგიას უნდა დაექვემდებაროს ეკონომიკა და არა პირიქით. ასე რომ ვერც კალაძეს დაუჭერ მხარს. აქედან გამომდინარე, ქალბატონი მაია, მე ამ სივრცეში ვხედავ ადამიანს, რომელიც შეიძლება არ არის ჩემი იდეოლოგიის წარმომადგენელი, ჩემ ღირებულებათა სისტემას არ იზიარებს, მაგრამ მე ამ ადამიანის კვლევა მინახავს, ქალაქი იცის
მისი ქუჩები იცის, ამ ქალაქის ისტორია იცის, უზრუნია ამ ქალაქზე. უზრუნია ამ ქალაქზე და დაუცვია უამრავი კულტურული მემკვიდრეობა ამ ქალაქში. ყოფილა ერთ-ერთი უმძიმესი სამსახურის ხელმძღვანელი ამ ქვეყანაში, შეწყალების კომისიის. და ვერამიდ ვერ იტყვის იმას, რომ ვინმესგან ფული აიღო, ვინმესგან რაღაც საშინელება ჩაიდინა იქ, რაღაცა თქვათ გააკეთა ცუდად და ვინმე დააზარალა თავისი საქმიანობით. შეიძლება მას უამრავი ნაკლი აქვს. არ გამოურიცხავ, მე არავის თავს არ ვდებ, მაგრამ ამ ვითარებაში ადამიანებმა უნდა ავიღოთ საკუთარ თავზე პასუხისგებლობა და ვინც ვარგა, ვინც მიგვაჩნია, რომ შედარებით უკეთესია, მის სასარგებლოდ უნდა გავაკეთოთ არჩევანი. თორე 2012 წელს ჩვენ ღიათ უჭერდით მხარს ქართულოცნებას, მაგრამ იმ 2012 წლის არჩევნების შემდეგ გავუპირდით პასუხისგებლობას და ამან მოგვიტანა ის, რომ ჩაკეტილი წრე ვერ გაიხსნა და ისევ ეს ერთი და იგივე სისტემის წარმომადგენელი პარტიები ჩამენ. ლევან, ამ ყოველფრის გარდა რა ჩამოთვალთ, ანუ თქვენ